იუსტიციის მინისტრი თეატრულკიანი უპასუხებს ჩვენ კითხვებს. მოგესალმებით, ქაბოტონ თეა. მოგესალმებით. ქაბოტონ თეა, ეს იქნება პირველი შემთხვევა, როდესაც აგი სასამართლო გაცება აფრიკის კონტინენტს და უკვე დაიწყებს გამოძიებას ევროპაში ჩადენილ დანაშაულთან დაკავშირებით. აი ამ გარემოების და კიდევ სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორების გათვალისწინებით, როგორია თქვენი მოლოდინი? ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, თქვენ აბსოლუტურად მართალს ვბრძანებთ, რომ ეს არის პირველი სიტუაცია, ანუ საქმე, როგორც ისინი უწოდებენ, რომელიც გასცდა პრაქტიკულად იმ გეოგრაფიულ არეალს, რომელიც აქამდე იყო და ევროპაში მომხდარ ფაქტებს დაუკავშირდება. ამაში ძალიან დიდია თვითონ ჰააგის პროკურორის ქალბატონი ბენსუდას წვლილი, რომელიც თავადაც ერთ-ერთი აფრიკული სახელმწიფოს მოქალაქეა და მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველოში ჩადენილი ეთნიკური წმენდის ფაქტები უყურადღებო დარდარჩენილიყო. დღევანდელი გადაწყვეტილება, რომლითაც ჰააგის მოსამართლეები მას, ჰააგის პროკურატურას აძლევენ ნებართვას, რომ დაიწყოს ომის ფაქტებზე თვითონ გამოძიება, რომელიც საკმაოდ ფართე პერიოდს 2008 წლის 1 ივლისიდან 10 ოქტომბრამდე პერიოდს ფარავს, რა თქმა უნდა, მისასალმებელია და ჩვენიც გადაგვრჩენია, რომ მასთან ვითანამშრომლოთ. ქაბოტონ თეა, გაითვალისწინა თუ არა ფატუ ბენსუდამ ყველა ეს გარემოება, რომელიც წინა ვიზიტის დროს თქვენ დააყენეთ, როდესაც ჩამოსული იყო საქართველოში? ჩვენ ქონდა, თქვენ გახსოვთ, ძალიან ნაყოფიერი ვიზიტი ქალბატონი პროკურორის და ის არ გადავაჭარბებ თუ ვიტყვი შთაბეჭდილებებით წავიდა საქართველოდან, არა მთავრობასთან შეხვედრით, არამედ იმ მოსახლეობასთან შეხვედრით და არასამთავრობო სექტორთან შეხვედრით ასევე და არა მხოლოდ თქვათ მხარესთან, რომელთანაც ჩვენ წარმოადგენთ. მისი განწყობა იყო ის, რომ საქართველო როგორც სახელმწიფო, მთელი მისი საზოგადოება არის ერთსულოვანი იმაში, რომ აგვისტოს ომი არის ის უბედურება, რაც ჩვენს ქვეყანას დაემართა, რომელმაც დაარღვია ჩვენი სახელმწიფოებრიობის ერთიანობა და რომ ეს ის ფაქტებია, რომელზეც მთლიანად საქართველოს საზოგადოება დება სახელმწიფო თანხმდებით და ვართ ერთსულოვანი, რომ გამოძიება საჭიროებს მის მიერ. მან გაითვალისწინა, როგორც ჩანს, ის, რომ ჩვენ მართლაც ერთ-ერთ სტრატეგიულ მიმართულებად ამ ომის ფარგლებში მიგვაჩნია ქართველთა ეთნიკური წმენდა ცხინვალის რეგიონში. სასამართლო გადაწყვეტილებაში ძალიან სასიხარულოა, რომ არაერთ ადგილას, არაერთხელ არის ნათქვამი ის, რომ სამხრეთ ოსეთი არ არის დამოუკიდებელი სახელმწიფო და ის საქართველოს ნაწილია. ნათქვამია ისიც, რომ 2008 წლის აგვისტოს ომი იყო საერთაშორისო კონფლიქტი. ამით ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაკნინებთ იმას, რომ მსხვერპლი იყო მეორე მხრიდანაც, სადაც ეთნიკური ოსები დაიღუპნენ და ჩვენ რეალურად ვართ იმ ერთი საქართველოს ნაწილი, ეთნიკურად ქართველები, ეთნიკურად ოსები, რომლებსაც ეს უბედურება ყველას ერთად დაგვემართა. მაგრამ თავი ის არის, რომ ჩვენ სამართლებრივად სწორი ფორმულირებები მივიღეთ ამ გადაწყვეტილებაში, სადაც ნათქვამია, რომ ეს გამოძიება ჰააგაში წარიმართება იმის მხედველობაში მიღებით, თუ რა ტიპის გამოძიება მიმდინარეობდა, მიმდინარეობს რუსეთში, რა ტიპის გამოძიება მიმდინარეობდა, შეიძლება მიმდინარეობდეს საქართველოში და არა სამხრეთ ოსეთში, რომელიც დამოუკიდებელი სახელმწიფოებრივი წარმონაქმნია. ქართველი რუსეთი ახსენეთ თქვენ ხომარ შექმნის ერთგვარ დაბრკოლებას ის ფაქტი, რომ რუსეთი არ არის რომის სტატუტის წევრი. ვერდიქტის აღსრულება იქნება ეს, თუ შესაძლოა დაშვებაზე იყოს საუბარი. მუდმივად ისმის ქალბატონმა ბენსუდამ ამაზე მხლად ისაუბრა ჩვენთან შეხვედრისას თბილისში, ის, რომ რუსეთი არ არის რომის სტატუტის ხელშემკრული მხარე, ეს ხელს არ უშლის იმას, რომ საქართველოს ტერიტორიაზე, მათ შორის სამხრეთ ოსეთში, თუ კი იყო ჩადენილი რაიმე ომის დანაშაული, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი ან სხვა დანაშაული, რომელსაც ფარავს რომის სტატუტი, ვინც არ უნდა იყოს ეს ინდივიდი, რუსეთის ქალაქი თუ სხვა, რომ ფატუ ბენსუდას ქონდეს იურისდიქცია ამ ქმედებებზე, რადგან საქართველოს ტერიტორია სამხრეთ ოსეთი, აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ ხელშემკრული მხარე მთლიანად ჩვენი უღვევის საზღვრების ფარგლებში რომის სტატუტისა, ამიტომ მას არ ექნება ამ მხრივ არავითარი სამართლებრივი პრობლემა. ფაქტობრივი პრობლემები, რა თქმა უნდა, მას შეიძლება შეხვდეს ისევე, როგორც ჩვენ ვარცხლებით, თუმცა ალბათ ნაკლები ხარისხით. თქვენ იცით, რომ საქართველოსში მიმდინარე გამოძიება
ათასობით დაკითხული მოწმის შემდეგ ჩიხში შევიდა, იმიტომ რომ ჩვენ მართულ ხვართების იქით ხელი არ მიგვიწვდება ტერიტორიაზე, რომ საგამოძიებო მოქმედებები ჩვენს პროკურატურას ჩაეტარებინა. თუ არ მოხდება პროკურორების და საგამოძიებო უწყების არომადგენლების საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე დაშვება, არსებობს თუ არა საკმარისი მტკიცებულებები იმისთვის, რომ აი ის მასალები, რომელიც თქვენ გადაეცით მათ, საკმარისი იყოს გამოძიებისთვის დასმის საშუალება? მე ვფიქრობ, ეს მტკიცებულებები გარკვეულწილად საკმარისი იქნება, მაგრამ შეიძლება ვერ დააკმაყოფილოს ის მაღალი სტანდარტი, რასაც ჰააგის სასამართლო აყენებს. ამიტომ ეს შეიძლება იყოს პრობლემა, თუმცა ბოლომდე პესიმისტურად განწყობილები აქედანვე ნუ ვიქნებით, იმიტომ რომ თვითონ დე-ფაქტო ხელისუფლების ინტერესშია, რუსეთის ინტერესშია, რომელზეც ჰააგის მოსამართლემ თქვა, რომ რუსეთი იყო ამ საერთაშორისო კონფლიქტის მონაწილე და ის გარკვეულწილად ზოგად კონტროლსო, ასე დაარქვა, მან ახორციელებდა ოსეთის ძალებზე. მათივე ინტერესშია, რომ ჩვენ ვიყოთ ყველანი ჩართული ამ გამოძიებაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ოსური მხარიდანაც არიან მსხვერპლი, დაღუპული პირები და ალბათ მათ ინტერესშია, რომ ფატუ ბენსუ და იმ ფაქტობრივ გარემოებებამდე მიუშვან, რომელიც დაგვანახებს, რომ ამ საერთაშორისო კონფლიქტში ჩვენ აღმოჩნდით ჩვენეულებურად ჩართული და რომ რიგითმა ადამიანებმა, განურჩევლად ეთნიკური წარმომავლობისა, იზარალეს რბილად რომ თქვა და ჩვენ რა თქმა უნდა ეთნიკური წმენდის ნაწილი, ეს ბუნებრივიც არის, ეროვნული ინტერესია, ყველაზე მეტად გვაინტერესებს. ასევე ერთ-ერთი მიმართულებაა და ამ მხრივ გზას გვიხსნის გუშინდელი გადაწყვეტილება, ჩვენი სამხედრო ტყვეების წამება და მკვლელობა, სოფრომაძის, ზანწუხელიძის და სხვების, რომელთა ოჯახებიც იყვნენ ჩვენი ხელშეწყობით, არასამთავრობო სექტორის ხელშეწყობით ჰააგის პროკურატურასთან კონტაქტზე. და ეს გადაწყვეტილება ამბობს, რომ ყველანაირი დანაშაული შეიძლება, რომელიც მომხდარია 1 ივლისიდან 10 ოქტომბრამდე, დაფაროს ამ გამოძიებამ. ესეთი კითხვა მაქვს. სტრასბურგისგან განსხვავებით ჰააგა არ საუბრობს სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე. მოხდება თუ არა, ან შესაძლოა თუ არა ვივარაუდოთ, რომ რომელიმე მაღალი თანამდებობის პირის პასუხისგებლობის საკითხი შეიძლება დადგეს? დიახ, ასეა. ჰააგის სასამართლო ინდივიდებს დევნის და ასამართლებს, თუკი მტკიცებულებები კონკრეტული ინდივიდის წინააღმდეგ ექნება. ამიტომაც, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ჩვენი სტრატეგიული მიმართულება გამოძიებაში ეთნიკური წმენდა, რა თქმა უნდა, ჰააგის სასამართლო უნდა მივიდეს ინდივიდებამდე, ვინ გასცა ბრძანება, ვინ შეიმუშალა წმენდის ის მოდელი, რომელზეც ჰააგის სასამართლო საუბრობს, როდესაც მიმთითებლები არსებობდნენ მაგალითად და მიურთითებდნენ ქართველების სახლებზე, ქართველებზე, რომ იქ შეცდომა ბჭყალებში არ მომხდარიყო და შემთხვევით ოსს არ დასხმოდა ვინმე თავს, არამედ თავს დასხმოდა ქართველს. აი, ვინ იყვნენ ეს ინდივიდები, ვინ გასცა ბრძანებები, ეს გამოძიება ინდივიდებამდე უნდა მივიდეს. თუ კი, როგორც პროკურორმა განაცხადა დღეს, ის მივა მტკიცებულებებით ინდივიდებამდე, შემდეგ ის უკვე ცალკე ნებართვას, ინდივიდუალურ ნებართვებს მოითხოვს იგივე პალატისგან ჰააგის სასამართლოსი, რომ მოხდეს ამ პირების დაკავება. ჰააგის სასამართლოს აქვს თავისი პენიტენციური სტრუქტურა, აქედან გამომდინარე, თუ კი დაკავებები იქნება სახეზე მოქალაქეების, ჩინოსნების თუ მაღალჩინოსნების, განურჩევლად ეთნიკური ნიშნისა, ისინი რა თქმა უნდა გრძელვადიან პერსპექტივაში, რადგან ეს გამოძიება თვეებს და შეიძლება წლებსაც წაიღებს, აღმოჩნდნენ ჰააგის სასამართლოს განსასჯელის სკამზე. მადლობა. დიდი მადლობა.